ძვირფასო მაყურებლებო, დღეს ჩვენ შემოგთავაზებ ძალიან საინტერესო ინტერვიუს. თქვენი სახელი? საქართველოს კონსტიტუცია. დაბადების ადგილი და თარიღი? 1995 წლის 24 აგვისტო, საქართველო, თბილისი. რას გვეტყვით ქვეყნის სახელმწიფოებრივ მოწყობაზე? საქართველო არის დამოუკიდებელი, ერთიანი და განუყოფელი სახელმწიფო. როგორია ქვეყნის სახელმწიფო წყობილების ფორმა? დემოკრატიული რესპუბლიკა. რას გვეტყვით ქვეყნის ტერიტორიულ მთლიანობაზე? საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა და სახელმწიფო საზღვრის შეხებულობა დადასტურებულია საქართველოს კონსტიტუციით და კანონით და აღიარებულია სახელმწიფო და მსოფლიო თანამეგობრობისა და საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ. რომელია ქვეყნის სახელმწიფო ენა? საქართველოს სახელმწიფო ენა არის ქართული და ჩვენთვის ყველაზე საყვარელ აფხაზეთში აგრეთვე აფხაზური. რას გვეტყვით განათლების უფლებაზე? ყველას აქვს განათლების მიღებისა და მისი ფორმის არჩევის უფლება. როგორია ადამიანთა თავისუფლების დაცვის პრინციპები? ყველა ადამიანი დაბადები თავისუფალია და კანონის წინაშე თანასწორია. როგორია სახელმწიფოს დამოკიდებულება რელიგიასთან? სახელმწიფო აცხადებს რწმენისა და აღმსარებლობის სრულ თავისუფლებას. ამასთან ერთად აღიარებს საქართველოს სამოციქულო, ავტოკეფალური მართლმადიდებელი ეკლესიის განსაკუთრებულ როლს საქართველოს ისტორიაში და მის დამოუკიდებლობას სახელმწიფოსაგან. უკაცრავად, რატომ გეცვლებათ ყოველი პასუხის დროს სახე და ხმა? იმიტომ, რომ მე წარმოვადგენ ქვეყნის ყოველ მოქალაქეს, რომელთა ურყევინებაა. დავამკვიდროთ დემოკრატიული საზოგადოებრივი წესწყობილება, ეკონომიკური თავისუფლება, სოციალური და სამართლებრივი სახელმწიფო. უზრუნველყოთ ადამიანის საყოველთაოდ აღიარებული უფლებანი და თავისუფლებანი. განვითარდეს სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობა და სხვა ხალხებთან მშვიდობიანი ურთიერთობა. ქართველი ერის მრავალსაუკუნოვანი სახელმწიფოებრიობისა და ტრადიციებზე დაყრდნობით, ღვთისა და ქვეყნის წინაშე ვაცხადებთ.